Дмитрий Алексеевич, сахалобис сасцало театрис фойеши ქართველი რეჟისორის, პედაგოგისა და თეატრალური მოღვაწის Дмитрий Алексеевичისთვის მიძღვნილი გამოფენა გამართა. გამოფენა Дмитрий Алексеевичის 110 წლის იუბილეს აღსანიშნად გამართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო როგორც Дмитрий Алексеевичის პირადი ფოტოები, ასევე ის მსახიობების ფოტოები, რომლებიც Дмитрий Алексеевичის სპექტაკლებში მონაწილეობდნენ. Ეს გამოფენა ექსპოზიცია ეძღვნება ბატონი დოდო ალექსიძის 110 წლის იუბილეს. აქ წარმოდგენილია მისი საეტაპო სპექტაკლები, დადგმული რუსთაველის თეატრში და მარჯანიშვილის თეატრში. ეს არის ფოტოები, ეს არის ესკიზები, ეს არის აფიშები და პლაკატები. კეთილი და კარგი ადამიანების ინიციატივაა, რომ დღევანდელი დღე ტარდება. იხსენებენ ბაბუის ხსოვნას, ბატონი დიმიტრი ალექსიძის ხსოვნას, იმიტომ რომ გუშინ გახლდათ მისი დაბადების დღე და ძალიან კარგია, რომ ის ღვაწლი, რაც ბატონმა დიმიტრიმ დატოვა ბაბუოჩემმა თავის ქვეყნისთვის, საქართველოსთვის, ასე ფასდება.